კვადრატში. დილოში დუმი შე დობისანი. დილდა მიყოფები იმ კვადრატში, ყაზბეგზე, კერძოდ კი 25 ნომერში მდებარე საცხოვრებელ კომპლექსში და ძალიან საპასუხისმგებლო მომენტი. ეს ის მომენტია, როცა ბინის ფლობელი და მასპინძელი სტუმრად არის საკუთარ ბინაში. აი უკვე ემზადებიან და ისღა დამჩენია შევაღოთ კარი და მივესალმოთ ბინის ფლობელს, თამარ ფინიხაძეს, მობზანდით დილომშვიდობის. და თალი არ საკუთარი ბინა. ჩვენ კი უბრალოდ კითხოთ ემოციების შესახებ. აი საზეიმო ვითარებაში ხდება თაკ პატარა სიურპრიზიც. ზოგადად როგორი იყო ეს პროცესი? აი ამ მომენტამდე რამდენ კომფორტული იყო ეს პერიოდი ბინის ჩაბარებამდე? ძალიან კომფორტული იყო. Ну, არაფერზე არ გიწევს. Арц фикри, арц рунва, გაგვშენი გრაფიკი და იხდი ფულს და ხდება გამზადებული ბინა. ძალიან კვაყოფილი ვარ. უშუალო დიზაინის დეტალებში რამდენად იღებთ მონაწილეობა და რამდენად ჩართულია ზოგადად კლიენტი ამ დროს? დიზაინის დეტალებიც ერთხელ მომიწია მისვლა მათ ოფისში და დიზაინერებთან ერთად შევათანხმეთ ცალკეული დეტალები და ძალიან კვაყოფილი ვარ. დიდი მადლობა, შეგვიძლია შამპანურის გავხსნათ და შერასთან ერთად რომელიც გახლავთ მე კვადრატ გენერალური დირექტორის მოადგილე, ზოგადად შევაჯამოთ სხვა ადამიანებსაც, რომელიც არანაკლები სიხარული ელის ესეც წინ. კიდევ რამდენი ადამიანი დაიდებს ბინას ახალ საცხოვრებელ კომპლექსში? ბინები 70% უკვე ჩაბარებულია. ჩვენი კლიენტები 70% უკვე ნახა თავისი ბინა და სადღაც 2 თვეში უკვე ეს კომპლექსი გაცოცხლდება და 2 თვის განმავლობაში ნელ-ნელა გადმოვლენ საცხოვრებლად, მოაწყობენ თავიანთ ბინებს უკვე ავეჯით და 2 თვის თავზე, ასე ვთქვათ, უკვე ეს კომპლექსიც იქნება დასრულებული, ექსპლუატაციაში მიღებული და შესახლებული. ამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, სხვა კომპლექსების დასრულებას, ჩაბარებას და ხალხისთვის უკეთეს საცხოვრებელი პირობების შეთავაზებას. და პირობების თავაზე ზოგადად რამდენ გავართულია გარშემო ინფრასტრუქტურა და ზოგადად რამდენ უსაფრთხოა გარემო, რომელიც ხდება აქ მოსულ ბინის კვიდრებს? ძალიან კარგი შეკითხვა. ჩვენს კომპლექსებში ჩაბარების შემდგომი მომსახურება 1 წელი არის უფასო, 1 წლის განმავლობაში ჩვენ მომსახურებით ჩვენს კომპლექსებს, რაც იმას გულისხმობს, რომ დაცვა, მებაღის მოვლა, თვითონ სადარბაზოების საერთო მომხმარების დენი, ლიფტის სერვისი, ეს ყველაფერი 1 წლის განმავლობაში ექნებათ უფასოდ. ჩვენი მოგვასწრებ ამასობაში ბინის ფლობელმა და ჩვენს დავათვალიეროთ მათთან ერთად ეს ბინა, აი სველი წერტილი, შემდეგ ეს ალბათ საძინებელია. ასე წარმოგედგენთ, რა თქმა უნდა, ჯერ არ არის მოწყობილი, მაგრამ ზოგადად რამდენი ხანი ელოდებოდით ბინის ჩაბარებას? რამდენი ხანია? და 2 წლიანია თვითონ პროექტი. კი, 2 წლიანია პროექტი და შესაბამისად დროულად მოხდა, ასე ვთქვათ, დასრულების პროცესიც და კი, გრაფიკში ზუსტად ჩავჭექით. ძალიან კარგი. მე ისღა დამჩენია, რომ ვუსურვო ჩვენს მაყურებელს, რომ არ მოკლებოდეთ ჭერი, არ მოკლებოდეს ის სიხარული, რომელიც განიცადეს დღეს ჩვენმა სტუმრებმა და მასპინძლებმა. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია უბრალოდ შევაჯეროთ კონკრეტულად რა უბნებში სთავაზობს ამ კვადრატი სხვადასხვა საცხოვრებელ კომპლექსებს. ძირითადად ჩვენ აბრუნალზე წარმოდგენილი, ეს არის ახალი დაწყებული, ეს არის იპოდრომი 2, რომელიც აღნიშნეთ, რომ ჩვენ აქცია 10.90-ზე და ეს არის სენსაციური აქცია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბინის ღირებულების 10%. დიდი მადლობა, მადლობა, ვიყურებ გილოცეთ კიდევ ერთხელ.